მამუკამდინა რაძე 2004 წელს ვაკეს აბურთალოს პოლიციის გამომძიებელი იყო. მან უფლება მისცა ბრალდებულს წასულიყო თავისსავე სახლში. ბრალდებულს, რომელსაც სასამართლომ განუსაზღვრა გადაადგილების უფლება გამომძიებლის ნებართვის საფუძველზე. სწორედ ამისთვის დააკავეს ახალგაზრდა გამომძიებელი სამსახურებრივი გულგრილობის ბრალდებით. მე გითხარით სიმართლე, არა მარტო კანონის წინაშე ვართ მართალი, მართლები ვართ მორალის წინაშე და ყველა ადამიანის წინაშე.